ამერიكي შერტიებული შტატების საარჩევნო საგამitharების სააგენტოს USAID-ის ხმзвоანელმა გამოაქვეყნა საკუთარ ოფიციალურ ტვიტერზე პოსტი, სადაც ძალიან საფრთხილო უწოდა იმ კანონპროექტს, რომლის მიღებასაც საქართველოს ხელისუფლება აპირებს, ის მოუწოდებს ხელისუფლებას, რომ არ დაამტკიცოს ეს კანონი საქართველოს მიერ შემოთავაზებული უცხოური აგენტების კანონები სერიოზულ საფრთხეს უქმნის საქართველოს ევროატლანტიკურ მომავალს და კავშირების შესაძლებობას განახორციელონ საკუთარი ეკონომიკური სოციალური და სხვა მისტრაფებები მოვუწოდებ საქართველოს პარლამენტს უარი თქვა ამ შემოთავაზებულ კანონემს ეგანაცხადა სამანდა პაუერმა ცნობისთვის USAID-ის ეს არის პროგრამა რომელიც 1992 წლიდან მუშაობს და რომელმაც ამ წლების განმავლობაში ჯამში 1.8 მილიარდი დოლარის დოლარი გაიღო სხვადასხვა სოციალურ-ეკონომიკური და კულტურული პროგრამების გასავითარებლად. განსაკუთრებული რეზონანსი სოციალურ ქსელში მომხარებლების შორის გამოიწვია ხალხის ძალის წარმომადგენლის სიტყვა მიხეილ ყაველაშვილის სიტყვა ევრო ქვეყნების თვიტ მიზანი არ არის. განსაკუთრებული რეაქცია ამ სიტყვებს მოყვა, რასაც შემდგომ მოყვა განცხადება საქართველოს საკომუნიკაციო სააგენტოების ასოციაციის მხრიდან, მათ გამოაქვეყნეს лоზუნგი: "ქვეყნების თვიტ მიზანი ევროკავშირია", ამ განცხადებას ხელი მოაწერა საქართველოს 20-მდე კომპანიამ. ასევე, ამ განცხადების შემდგომ გაკეთდა პეტიცია "მილიონი ხელმოწერა ევროკავშირისთვის", რომლის ინიციატორია 24 თებერვლის საინიციატივო ჯგუფი არის. ასევე განცხადება წარწელებს საქართველოს ადვოკატთა ასოციაცია მეც აღვკითხოთ ამ განცხადების ნაწილს ადვოკატთა ასოციაცია უცხოური გავლენის გამჭველობის შესახებ საკანონმდებლო ინიციატივის ირგვლივ მიმდინარე დისკუსიასエხმიანება მიგვაჩნია რომ კანონპროექტის შენარს მის ინიციატივის ძრო და განხევის კონფრონტაციული ფონი შეიცავს რისკებს პოლარიზაციის გაღრმავების სოციალური დაპირისპირებისა და დემოკრატიული პროცესების შეუსტების თვალსაზრისით დრამაც საერთო ჯამში შესაძლოა ზიანი მიაყენოს საქართველოს ევროპული ინტეგრაციის პროცესს განაცხადა адвокатთა ასოციაცია ასევე გამოქვეყნდა თbilisi სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტების განცხადება მათ бойკოტი გამოუცხადეს نيكოლოს სამხარაძეს მათ ლექტორს რომელიც ამავდროულად არის საქართველოს საგანმანათლებლო კომიტეტის თავდაცვის თამჯდომარემ როდესაც სტუდენტები აღნიშნავენ ის უნივერსიტეტში კითხულობს ლექციო კურს ევროკავშირის საგარეო პოლიტიკის შესახება და სწორედ ამ ლექციაზე დასტრებაზე სტუდენტები უარს აცხადებენ. ასევე განცხადება გამოაქვეყნა საქართველოს ჟურნალისტიკის ეთიკის კარტიამ, კარტია პარლამენტის თამჯდომარეს ჟურნალისტების ძალის გამოყენებით გაყوانაზე მკაცრი რეაგირებისკენ მოუწოდებს. აქ არტიაკ მოობს პარლამენტის ხრიდან მედიის წარმოადგენლებებისთვის ჟურნალისტულ საქმიანობაში ხელის შეშლას ეს საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის დარღვევა და დანაშაულია დაუშვებელია მედიის მიმართ მსგავსი ფორმით მოპყრობა მიუხედავად ამ პროტესტისა გუშინ საქართველოს საგრადულ უციერთობათა კომიტეტისა და თავდაცვის თავდაცვის კომიტეტმა მხარი დაუჭირა ორივე კანონპროექტს პირველი სახელწოდება არის უცხოური გავლენის გამჭirrვალობის შესახებ კანონი ხოლო მეორე არის უცხოური ა ეს რეგისტრაციის შესახებ კანონი